თავი მეოცე. გაემგზავრა იქიდან აბრაამი ნეგების მხრისკენ და დასახლდა კადეშსა და შურს შორის და იყო მდგმურად გერარში. თქვა აბრაამმა სარაზე თავის ცოლზე, ჩემი და არის ეს ქალი. მაშინ გაგზავნა აბიმელექმა გერარის მეფემ კაცი და წაიყვანა სარა. მოევლინა ღამით სიზმარში აბიმელექს ღმერთი და უთხრა, მოკვდები ამ ქალის გამო შენ რომ მოიყვანე, რადგან ქვრიანია იგი. აბიმელექი არ მიკარებია ქალს, უთხრა, უფალო, ნუ თუ მართალ ხალხს დაღუპავ. განათავად არ მითხრა ჩემი და არისო. ქალმაც ხომ მითხრა ჩემი ძმა არისო ეს კაცი. ტრფელი გულითა და უმციკლო ხელით გავაკეთე ეს. უთხრა მას ღმერთმა სიზმარში. მეც ვიცოდი რომ ტრფელი გულით გააკეთე ეს და ამიტომაც განგარიდე ცოდვას ჩემს წინაშე. არ მიგაკარე მაგ ქალს. ახლა კი დაუბრუნე ქმარს ცოლი, რადგან წინასწარმეტყველია ეს კაცი. ილოცებ შენთვის რომ ცოცხალი გადარჩე. თუ არ დაუბრუნე ვიცოდე სიკვდილი არ აგწდებათ, არც შენ და არც შენიანებს. ადგა დილა ადრიანად აბიმელექი, დაიბარა თავისი მორჩილნი და მოუყვა მათ მთელ ამ ამბავს. მეტისმეტად შეშინდა ხალხი. დაიბარა აბიმელექმა აბრაამი და უთხრა, ეს რა გვიყავი, რა შეგცოდე, რომ ასეთ დიდ ცოდვაში მაგდებდი, მეც და ჩემს სამეფოსაც? ისეთ საქმეს მიპირებდი, რაც არავისთვის უქნია თოდესმე. კვლავ უთხრა აბიმელექმა აბრაამს, რას ფიქრობდი ამ საქმეს რომ მიპირებდი? უთხრა აბრაამა. ვიფიქრე, ღვთისშიში არ ექნებათ ამ კუთხეში და ჩემი ცოლის გამო მომკლავენ მეთქი. მართლაც ჩემი და არის ეს ქალი. მამა ჩემი სასულია იგი, ოღონდ დედა ჩემი სასული არ არის. ამიტომაც ვითხოვე ცოლად. როცა ღმერთმა მამა ჩემი სახლიდან ამახეტიალა, უთხარი ქალს, ეს ერთი მადლი მიყავი მეთქი. რა მხარეშიც არ უნდა მოხვდეთ, თქვი ჩემზე, ჩემი ძმა არის თქო ეს კაცი. აიღო და მისცა აბიმელექმა აბრაამს ხვარძროხა, ყმები და ყმაქალები და დაუბრუნა სარაც, მისი ცოლი. უთხრა აბიმელექმა, აჰა, შენს წინაშეა ჩემი ქვეყანა, იცხოვრე შენს ნებაზე. სარას უთხრა, აჰა, 1000 ვერცხლი მივეცი შენს ძმას. ამან მოგწმინდოს ნამუსი ყველას წინაშე, ვინ შენთან არის. ყველასთან გამართლებული ხარ. ილოცა აბრაამმა ღვთის წინაშე და განკურნა ღმერთმა აბიმელექი, მისი ცოლი და მისი მხევლები და ეყოლათ შვილები, რადგან ყველასთვის დაეხშო უფალს საშო აბიმელექის სახლში აბრაამის ცოლის სარას გამო.